პრემიერი დაკვირდა, რომ 100 დღეში განვითარების 10 წლიან გეგმას წარმოადგენს. მრჩელობას არ დავიწყებთ, რას აპირებს ირაკლი ღარიბაშვილი, თუმცა მთელა გელანტიამ შეფასებები მათგანაც მოისმინა, ვინც პარლამენტში ეს გეგმა უნდა დაამტკიცოს. ის შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. თელარა, რა გაიგეს ოცნების დეპუტატებმა, მათ ვისაც ვესაუბრეთ, რა ეკონომიკურ ხედვას ირჩევს სახელმწიფო ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის პირობებში? მარჩელობა, ჩვენი პროფილი ელენ ნამდვილად არა, მაგრამ ვიდრე დეპუტატებს მოусმენთ, მოდი მეც გამოვიყენებ შენი საავტორო გადაცემის უპირატესობას და ვიტყვი, რომ ირაკლი ღარიბაშვილი, რომელსაც პარტია მისცა მეორე შანსი იყოს მთავრობის მეთაური, ალბათ მეტად კონკრეტული უნდა ყოფილიყო, როცა პანდემიური ეკონომიკური კრიზისის პერიოდში გადაწყვიტა ისევ მართოს ქვეყანა. ალბათ მეტად კრიტიკულები უნდა ყოფილიყვნენ დეპუტატებიც, როცა მხარი დაუჭირეს პრემიერს, რომელიც დაკვირდა, რომ 100 დღეში, ანუ სამ თვეში წარმოადგენს საქართველოს განვითარების 10 წლიან გეგმას, სადაც უფრო კონკრეტულად გამოჩნდება მისი ხედვა, როგორ წარმოუდგენია ქვეყნის განვითარება. თუმცა კითხვას რომ დავუბრუნდეთ ბექალი ლუაშვილს, რომელიც ყოფილი პრემიერის, ყოფილი ეკონომიკური მრჩეველია, ვკითხეთ მან როგორ გაიგო ახალი პრემიერის სიტყვები. დეპუტატი ფიქრობს, რომ ღარიბაშვილის ნარატივი თავისი შინაარსით ახალი არაა, ეს ოცნების ეკონომიკური პოლიტიკის ფუნდამენტში ძდევს და შედეგია არაერთი სახელმწიფო პროგრამა ამ ყველაფრის, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს. ეს უკვე წლებია, მათ შორის არის აწარმოე საქართველოში, ასევე საპარტნიორო ფონდის რიგი მიმართულებები და არაერთი პროგრამა ასევე სოფლის მეურნეობის დარგში. შინაარსობრივად ეს ნიშნავს შემდეგს, რომ იქ სადაც სახელმწიფო შესაძლოა წვლილი შეიტანოს დარგის განვითარებაში პოზიტიურად, რაც მეორე შემდეგ უკვე გახდება ამ სექტორში კერძო ინვესტიციების მოზიდვის წინაპირობა, შესაძლოა ითქვას ან დამხმარე ფაქტორი, სახელმწიფო ეს უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ მაგალითად სოფლის მეურნეობა არის დასაქმების უდიდესი წყარო, თითქოს ჩვენი სამუშაო ძალის ნახევარი დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში და აქ მაქსიმალურად უნდა მიეხმაროს სახელმწიფო იგივე კონსოლიდაციის, იგივე მიწის რეგისტრაციის, იგივე პრივატიზაციის საშუალებით, რომ შემდეგ უკვე კერძო სექტორმა დაინახოს განვითარების პოტენციალი, შევიდეს და გააკეთოს ინვესტიციები, რაც მაგალითად სოფლის მეურნეობაში ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად ვაკვირდებით. მოკლედ ასე გაიგო ირაკლი ღარიბაშვილის ნარატივი დეპუტატმა ბექალი ლუაშვილმა. თუმცა ალბათ აღნიშნის ღირსია ისიც, რომ თუ სახელმწიფო პროგრამებს გულისხმობდა პრემიერი, ეს ერთადერთია ალბათ, რაც მრავალფეროვანია ამ ქვეყანაში ბოლო წლებია და დუბლირებული პროგრამების გახსენებაც არ გაგვიჭირდება, თუ მოვინდომებ. ეს სხვა დროს იყოს, ამიტომ ალბათ უფრო სწორი იქნებოდა ირაკლი ღარიბაშვილის აქცენტი სახელმწიფო პროგრამების ეფექტიანობის გაუმჯობესებაზე გაეკეთებინა, რადგან ზოგიერთი 2013 წელს დაიწყო და ამ რომდე გრძელდება. შესაძლოა თავად ბექალი ლუაშვილის თქმით, ის აცნობიერებს, აცნობიერებენ გუნჩი, რომ ეფექტიანობა გასაზრდელია და მსჯელობისთვის ღია არიან თავადაც. თელარა, მითია, რომ სახელმწიფო რაც შეიძლება ნაკლებად უნდა ჩაერიოს ჩაერიოს ეკონომიკაში, ეს ფრაზა განსაკუთრებით საინტერესო უნდა ყოფილიყო ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენისთვის. როგორ გაიგო მიხეილ დაუშვილმა ეს ფრაზა? დიახ, მიხეილ დაუშვილმა, რომელიც დღეს დეპუტატია, ცხადია პრემიერის სიტყვების გაშიფრო, ასე ვთქვათ, მასაც თხოვეთ. დაუშვილის აზრით, შესაძლოა ირაკლი ღარიბაშვილმა იგულისხმა სახელმწიფოს მონაწილეობა ისეთი დარგების განვითარებაში, რომელიც სპეციფიურია, რთულია და კერძო სექტორი ვერ ხედავს ჯერ ამონაგებს და არ ინტერესდება შესაბამისად. თუმცა ცალკე საკითხია, რამდენად უფრო გამჭრიახია ამ კუთხით მთავრობა, ეს მთავრობა, როცა სულ ახლახან ვართ მომსწრე, რომ ზამთრის ოთხივე კურორტმა ზუსტად ერთი დღით ადრე გაიგო მთავრობისგან, რომ სასტუმრო ის გახსნა უკვე ხვალიდან შეეძლოთ. მე არ ვფიქრობ, რომ ბატონი ირაკლიან ვინმე სჯეროდეს, რომ სახელმწიფო უნდა აკეთებდეს ბიზნესს. არა, ცალსახად, რა თქმა უნდა, თუ კონკრეტული სექტორები ვერ ვითარდება გარკვეული მიზეზების და გამო, ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობით კონკრეტულ შედეგებამდე მისვლა. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ცალკე აღებული სახელმწიფო კარგი ბიზნესის მკეთებელი და კარგი ინვესტორი გაუჭირდება რო იყოს, იმიტომ რომ ეფექტიანობა ექნება დაბალი. მაგრამ როგორც კი და ბატონმა ირაკლიმ ეს არაერთხელ აღნიშნა, რომ ჩვენ საუბრობთ სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობაზე. როგორც კი თანამშრომლობაზე შეიძლება რომ ამას ჩვენ დავინახავთ, როგორც კი, რომ ესე იგი ჩვენ ხოველოდებით იმ ხედვას, რომელიც უნდა წარმოადგინოს მთავრობამ.
ხედავს ველოდებით ჩვენც ელოდება ბიზნესიც მით უმეტეს იმის გათვალისწინებით რომ პრემიერის გამოსვლა პარლამენტში იყო ვფიქრობ ძალიან ზოგადი და წინადადებები სრულდებოდა სიტყვებით და ასე შემდეგ მაგალითად ასე იყო ტურიზმზე საუბრისას ტურიზმის მიმართულებით გვაქვს კარგი იდეები და ასე შემდეგ თქვა ღარიბაშვილმა პარლამენტში ასევე მან თქვა რომ უამრავი იდეა აქვს როგორ შეიძლება რეგიონების განვითარება სხვათა შორის მანაც გაიხსენა და მერე ჩვენც გავიხსენეთ და დავგუგლეთ სამთავრობო პროექტი ძლიერი რეგიონი ძლიერი საქართველოსთვის ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივა რომლის ფარგლებშიც 2015 წელს პრემიერმა ფაქტობრივად მოიარა საქართველოს ყველა რეგიონი და მაშინ ამბობდა რომ დეტალური გეგმა და კონკრეტული ხედვა ჰქონდათ როგორ უნდა განვითარდეს ესა თუ ის კუთხე საქართველოში სად არის მთელა რა ეს ხედვა რატომ არსად შეგქვედრია თავისი კონკრეტიკით ან როგორ იმუშავა გაანალიზებული თუ არის სადმე შედეგები ელენე შედეგებზე საუბარი ალბათ გამიჭირდება და მოდი დასკვნა მაყურებელმა გამოიტანოს მოკლედ როგორც პარლამენტში გამოსვლისას ირაკლი ღარიბაშვილმა გაიხსენა ჯერ კიდევ 6 წლის წინ როცა პირველად იყო ის პრემიერ-მინისტრი ეკონომიკის სამინისტრო მისი დავალები დაამუშავა ყველა რეგიონის განვითარების პოტენციალი და ამას უნდა მიუბრუნდეო მან განაცხადა პარლამენტში როგორ ჩანს მან იგულისხმა ინდუსტრიული განვითარების ჯგუფი რომელიც მართლა მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში და ჰქონდათ დავალება ახალი ეკონომიკური საქმიანობის პროექტების იდენტიფიკაცია და ბიზნეს გეგმების მომზადება შემდეგ უკვე ბიზნესისთვის შემუშავება ამ ჯგუფმა იმუშავა როგორც უკვე თქვი და იძებნება კიდეც მათი ნაშრომები თუ დავსერჩოთ ასანთის ქარხანა ხომ ეს ბიზნეს პროექტი პირადად მე განსაკუთრებით დამამახსოვრე მეც და ალბათ ბევრ საქართველოში და ფიქრობ ძალიან კარგად აჩვენებს რომ დროის და რესურსის კარგვა მთავრობამ წეროს და ეცადოს უკარნახოს ასანთის ქარხანა აშენოს ბიზნესმა თუ ლოკოკინების ფერმა თუ ის რენტაბელური არა მას მომავალი არ აქვს და ასე აღმოჩნდა ასანთის ქარხნის შემთხვევაში სახელმწიფომ კი გადასცა მაშინ სრულად მიწა სიმბოლურ ფასად მაგრამ ბანკმა კრედიტი არ მისცა რადგან ჩათვალეს რომ არ იყო მომგებიანი და შესაბამისად ასანთის ქარხანაც ვერ აშენდა და დარჩა სამეგრელო ასანთის ქარხნის გარეშე თუმცა ეს ნაშრომები ნაშრომებად ალბათ ახლაც დევს სადმე და ალბათ იმტვერება. კი, თუმცა საკითხია სად დევს. და საინტერესო კიდევ ერთი დეტალი, ეს ჯგუფი დაახლოებით 10 კაციანი იყო ეკონომიკის სამინისტროში, სხვათა შორის როცა გიორგი გახარია იყო ეკონომიკის მინისტრი, მან გააუქმა, ასე ვთქვათ, ეს ჯგუფი უფრო სწორედ სამინისტროში შეწყვიტეს მუშაობა და გააგრძელეს შრომა საპარტნიორო ფონდში. მე ცოტა გაფართოვდნენ კიდეც და 2017 წელს საპარტნიორო ფონდის შურლობილი კომპანია შეიქმნა საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანია, ასე ერქვა მას, რომელიც მისიაც ასევე უცვლელი იყო კლასტერული განვითარების პოტენციალის გამოვლენა და ბიზნეს პროექტების და გეგმების მომზადება საპარტნიორო ფონდისთვის. მირიან გოგიაშვილი ხელმძღვანელობდა ამ კომპანიას, მათ გამზადეს რამდენიმე ათეული ბიზნეს გეგმის მოდული, მაგალითად, რძის საწარმო როგორ უნდა შეიქმნას საქართველოში, თევზის საკვები როგორ აწარმონ, ანუ რა პოტენციალი აქვს ამ დარგებს, მაგრამ საინტერესოა ის, რომ შედეგების მიხედვით თუ შეიძლება კომპანია თითქოს თავისთვის მუშაობდა, წერდა ამ ყველაფერს და არც საპარტნიორო ფონდი და არც სხვა უწყებები არ იყენებდნენ დიდად მათ პროექტებს და ანალიტიკას. 2020 წლის ბოლოს კი უკვე მეორე ნახევარში კომპანია საერთოდ დაიხურა, რაც საპარტნიორო ფონდის რეფორმირებას უკავშირდება, ანუ ახალი საინვესტიციო აქტივობა შეეზღუდა ფონდს და ამ კომპანიის არსებობას უკვე გამართლებაც ვერ ექნებოდა. საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიის ვებგვერდი ჯერ ცოცხალია და არ გამოურიცხავ რაღაც ფორმით შეიძლება აწლიან გეგმაშიც მოხდეს თუ პრემიერი ისევ აპირებს ძველ იდეებს მიუბრუნდეს, მოდი ასე ვიტყოდი. თელარა გალანტიას მადლობა, როგორც ყოველთვის საინტერესო აქცენტებისთვის, რაც მთელ სურათს კიდევ უფრო გამჭვირვალეს ხდის, სუბიექტური ვიქნები თელარა და გეტყვი რომ ეს ფორმატი საავტორო გადაცემის ძალიან გიხდება. მე იმეც ვიტოვებ რომ პრემიერის გუნდის 100 დღის ნამუშევარში და 10 წლის ჭრილში დეტალურად იქნება დანახული ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიაც.